და იმის საფუძველზე რა მასალების იქნა ამოღებული და რა წინასწარი ვერსია და ვარაუდებიც არსებობს. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს უნდა ჯერ კიდევ გამტკიცდეს სასამართლო წესით. ჩვენ მოახერხეთ თავიდან აცილება ძალიან სერიოზული ტერორისტული აქტების, რომელიც იყო მომზადებული და რომლისთვისაც მათ ჰქონდა მიღებული ინსტრუქციებიც და ასაფეთქებელი მასალებიც. მე მინდა მადლობა უთხრა ჩვენს ორგანოებს, ჩვენს პოლიციას ოპერატიული რეაგირებისთვის. მინდა მოუწოდო მათ, რომ კიდევ უფრო გააძლიერონ მუშაობა.